მოკლედ მე ვიყავი მინდობით აღზრდაში ვიზრდებოდი ბებიასთან, რა დროსაც მე მოხვდი საჟელახსრულების პენიტენციურ დაწესებულებაში, საიდან განთავისუფლების შემდგომაც მალევე ბებია გარდაიცვალა და დავრჩი მარტო დავრჩი იმ პრობლემების და დაბრკოლებების წინაშე, რაც დღემდე უფლის დახმარებით და შეწევნით გამოვიარე. ვცდილობდი, მოკლედ ვცდილობდი შემეცვალა ჩემს ცხოვრებაში ბევრი რამე უკეთესობისკენ. ვცდილობდი დავსაქმებულიყავი, ბევრ მავნეჩვევას, ესე რომ ვთქვა, დავანებე თავი ნარკოტიკს, ალკოჰოლს, მათ შორის სიგარეტსაც დღემდე ავიღე მართვის მოწმობა. იმის და მიუხედავად, რომ ვიყავი მარტო და არ მყავდა გვერდში არავინ, ვინ ჩემზე იზრუნებდა. და არ ქონდა ფაქტობრივი საცხოვრებელი. მადლობა. არ ქონდა ფაქტობრივი საცხოვრებელი, აქედან გამომდინარე, მიწევდა ხან ერთ მეგობართან, ხან მეორესთან ცხოვრება. ბევრჯერ მონასტერშიც, რამოდენიმე მონასტერში მაქვს ნაცხოვრები და მადლობა იმ ბერებსა თუ სასულიერო პირებს, ვინც ჩემი ყოფნის დროს ჩემზე ზრუნავდნენ. და მოკლედ ბევრი ვეცადე თუ ცოტა ნასამართლეობის გამო ჩემი დიდი მონდომების მიუხედავად, ნასამართლეობის გამო, პირობითი მჟავრის გამო მეუბნებოდნენ უარს. ყავდა შეყვარებული, მინდოდა შემექნა ლამაზი ოჯახი და ვფიქრობ, ესეც პრობლემაა, რომ ნასამართლეობა არ უნდა უშლდეს არც პირობითი მჟავრი ახალგაზრდა ადამიანს დასაქმებაში და ცხოვრების, ესე რომ ვთქვათ, გზაზე დადგომაში. დავამატებ კიდევ, მოხვდი ერთ-ერთ ლითოკონსტრუქციულ საწარმოში, სადაც ერთ-ერთმა ადამიანმა, ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა მიიტანა ჩემი ეს მდგომარეობა გულთან და დაღუჭა ნასამართლეობაზე თვალი, სადაც შევისწავლე პროფესია, კონკრეტულად შედუღება. დროთა განმავლობაში ჩემი პროფესიის შესაბამისად დამჭირდა სერტიფიკატი, მივედი პროფესიულ სასწავლებელში, სადაც მითხრეს, რომ ატესტატის საფუძველზე გასცემდნენ ამ სერტიფიკატს. ბევრი ვიშრომი თუ ცოტა ავიღე სერტიფიკატი, ავიღე ატესტატი, დღესდღეობით ვარ ჩემი საქმის კარგი შემსრულებელი, მყავს 4 წლის გოგონა, რომლისათვისაც ვცდილობ შევქმნა ნათელი და უზრუნველყოფილი ცხოვრება. რაც მე არ მქონია და რაც დღესდღეობით ბევრ ახალგაზრდას არ აქვს და მინდა გავამახვილო ყურადღება იმ ახალგაზრდებზე, რომლებიც ტოვებენ ბავშვთა სახლებს, არ აქვთ საცხოვრებელი, არ ყავთ ადამიანები, ვინც მათზე იზრუნებენ და არ აქვთ ელემენტარული პირობა, რომ იცხოვრონ ნორმალურად. მაინტერესებს, რას ფიქრობს სახელმწიფო ამ ახალგაზრდების განვითარებაზე, ბინით უზრუნველყოფაზე, დასაქმებაზე თუ განათლებაზე. მადლობა.